TV 11 და ინტერნეტ ჟურნალი მარკეტერი წარმოგიდგენთ. გამარჯობა. გადაცემა მარკეტერი და მე სანდრო გაბისონია განაგზავნებთ თქვენთვის კრეატიული რეკლამების ჩვენებას. Ზუსტად ერთ წუთში ფოლკსვაგენმა მოახერხა მთელი კინოდარბაზის დაფიქრება და ყურადღების მიპყრობა. Სარეკლამო სააგენტო ოგილვის პეკინის ოფისმა და ფოლკსვაგენმა წარმოადგინეს სოციალური ექსპერიმენტი, რომელიც კინოში ჩატარდა. ნახოთ ეს ექსპერიმენტი. Თქვენ ალბათ გაგიჩნდებოდათ კითხვა, როგორ მოახერხეს კამპანიის ფარგლებში SMS-ების ყველასთან ერთდროულად დაგზავნა. Საქმე იმაშია, რომ ამ კამპანიაში ჩართული იყო ადგილობრივი მობილური ოპერატორი, რომელმაც SMS-ები ადგილმდებარეობის მიხედვით დააგზავნა. თქვენ კი გახსოვდეთ, არის მესიჯოთ საჭესთან, ეს შეიძლება დაღუპველი აღმოჩნდეს. Სარეკლამო სააგენტო BBDO-მ ინტერაქტიული პოსტერების ახალი სერია შექმნა. ეს ინტერაქტიული პოსტერები დღის შუქზე მზის დამცავ სათვალეებად იქცევიან, ხოლო ჩვეულებრივ განათებაში უფერულდებიან. Ნახოთ BBDO-ს იდეა. შეიძლება ვიკამათოთ იმაზე, რომ ადრე სათამაშოები უფრო ხარისხიანი იყო ვიდრე ახლა. ან იმაზე, რომ ახლანდელი რეკლამები ძველებს ჯობია. როდესაც ჩვენ 1970 წელს გადაღებულ რემკოს სათამაშოების რეკლამას ვნახავთ, თქვენ ალბათ გეგონებათ, რომ კადრები რაღაც საშინელებათა ფილმიდან არის ამოჭრილი. თუმცა ეს მხოლოდ ბავშვის სიცილია და რეკლამასაც ასე ქვია Baby Laugh. Listen to Remco's Baby Laugh a lot. You're listening to Baby Laugh a lot. She's the funniest doll you've ever seen. Just push the button and she starts to giggle. Get Baby Laugh a lot by Remco. და ჩვენი გადაცემის მეოთხე ნაწილი ტრადიციულად ჩვენი სტუმრით. დღეს ჩვენი სტუმარია კაზინო აჭარას მარკეტერი ტატა ყანჩაველი. გამარჯობა ტატა. მოგესალმებით. რა მოგვიტანე დღეს? რითი დაგვაინტერესებ? დღეს მოგიტანეთ კომპანია ვიშის, კოსმეტიკური საშუალებების წარმოებული კომპანიის რეკლამა. ერთ-ერთი ხაზი აქვს დერმაბლენდი, რომელიც უშვებს კოსმეტიკურ საშუალებებს კანის დაავადებების დასაფარად, როგორც არის თქვათ, ვიტილიგო და ასე შემდეგ. პრიშიკებსაც მალავს? ყველაფერს, აბსოლუტურად. ეს თქვარი ყოველდღიური გრიმი არის. ერთ-ერთი ხაზი აქვს ტატუების დაფარვა.
და ამ რეკლამაში ამ ხაში მონაწილეობას იღებს ადამიანი კანადელი მსახიობი, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული ზომბი ბოი. Да, ცნობილი ტიპი არის ეს. ცნობილი არის. ყველგან რო ტატუირო უკავს. აბსოლუტურად სრულიად დაფარული არის ტატუებით. და ფარავენ ამ კოსმეტიკური საშუალებით ზომბი ბოის. და არც ერთი ეს სვირინგი აღარ ეტყობა შემდეგ, ხო? არც ერთი სვირინგი არ ეტყობა აბსოლუტურად. აი, საინტერესო სანახავით როგორც ერთი კითხვა მაქვს, ეს ანუ ალბათ ჯობია იმას ლაზერით რომ ერე იცილებენ, ხო, ამ ტატუებს, ანუ თუ აღარ გინდა რომ გქონდეს, შეიძლება ეს ვიშის კოსმეტიკა წაიშო. შეიძლება წაიშო, აღარ გქონდეს, მეორე დღეს გქონდეს ეს ტატუ. აჰა, კარგი, მოკლედ ძალიან საინტერესო ვიდეოს ნახავთ ახლა ჩვენ. მე კი ამით გემშვიდობებით და გახსოვდეთ რომ ხანდახან რეკლამაშიც ამბობენ სიმართლეს.